მოგესალმებით რადიო ცხელი შოკოლადის ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა წიგნებს, რომელიც ეთერში იყო ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე, განმეორებით კი იმავე ღამეს 3-ის ნახევარზე, ასევე პარასკევს უკვე დღისით 1 საათზე და კვირას 12 საათზე. გადაცემების ჩანაწერების მოსმენა Facebook-ის გვერდიდანაც შეგიძლია. ჩვენი მისამართია Facebook-ში რადიო ცხელი შოკოლადი 98.5 FM გადაცემა წიგნები. დღეს ჩვენ უდიდესი ფრანგი მწერლის ანტუან დე სენტ-ეგზიუპერის და მის მოთხრობას პატარა უფლისწულს, უფროსად პატარა პრინცს შევეხებით. უფლისწული თუ პრინცი, ეს იქნება პრინციპული საკითხი, სხვათა შორის, რომელსაც ჩვენ დაუსვამთ მის თარგმნელს. ეს არის ზღაპარი, რომელიც აუცილებლად ყველა ასაკში უნდა წაიკითხო. წიგნზე დღეს თარგმნელთან და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორთან გიორგი ეკიზაშვილთან ერთად ვისაუბრეთ. თქვენ ასევე მოისმენთ მოსწავლეების ამ წიგნსა და მისი ავტორის შესახებ. ეს განსაკუთრებით საინტერესო ნაწილი იქნება, ამაზე დეტალურად სალომე გესაუბრებათ. პატარა პრინცის შესახებ მოსწავლეების აზრს დღეს ჩვენ იოსებ ოცხელის სახელობის ქუთაისის მეორე საჯარო სკოლის მასწავლებლისგან, ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლისგან, მარინა ჭეიშვილისგან მოვისმენთ. მან ანტუან დე სენტ-ეგზიუპერის ეს ზღაპარი მოსწავლეებს არა საპროგრამო, ანუ კლასგარეშე ლიტერატურის საათების დროს გააცნო. ჩვენ თვითონ ამ გაკვეთილს და ამის შეფასებას ქალბატონი მარინას ბლოგზე მივაგენით, სადაც ის აღწერს ბავშვების მოსაზრებებს, ასევე იმ პროცესს, როგორც ჩაატარა მანის გაკვეთილი თავისი ფილმ ჩვენებებით, ასევე გამოფენით, კედლის გაზეთით და ასე შემდეგ. ასევე ძალიან საინტერესოა ის, რომ თვითონ ციტატებია მოტანილი ამ ბლოგზე ბავშვების ესეებიდან. მე ერთ-ერთ მათგანს დაგიკითხავთ, მხოლოდ ერთ მათგანს, რომელიც ფიქრობ, რომ უფრო ზუსტი და გულწრფელია ამ ნაწარმოების შეფასებისას. ეს არის მერვე კლასელი ნინო ლორთკიფანიძე, რომელიც ამბობს: წერლის ფრაზებმა თითქოს თვალი ამიხილა და უფრო ნათლად დამანახა ის, რასაც ყურადღებას არ ვაქცევდი. თურმე ხშირად რეალობა არ არის ის, რასაც ხედავ. ზოგჯერ, როდესაც ცასავ ხედავ, უფლისწული მახსენდება და ასეთი კითხვა მიჩნდება: ნეტავ რომელია პატარა უფლისწულის პლანეტა? ცდილობ ამოვიცნო ეს საიდუმლო, ამბობს ნილო ლორთკიფანიძე, მეორე კლასის მოსწავლე. თუმცა რას ფიქრობს ქალბატონი მარინა ჭეიშვილი ამ წიგნის შესახებ, მისი მოსაზრებები შეგვიძლია მოვისმინოთ ჩვენ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ აღიქვას ბავშვებმა კიდევ ერთხელ ეს ნაწარმოები, და ასევე ვკითხოთ მას, რატომ შეაჩერა არჩევანი კონკრეტულად ეს ანტუან დე სენტ-ეგზიუპერზე და კონკრეტულად ამ წიგნზე, და გავიგოთ მისი აზრი. მოვისმინოთ პედაგოგს მარინა ჭეიშვილს. მოგეხსენებათ, პატარა უფლისწული საყვარელი ნაწარმოებია უამრავი ადამიანისათვის თვითონ სოფლიოში, და მე ფიქრობ, რომ ისეთი კლასგარეშე ლიტერატურა შევარჩიო მოსწავლეთათვის, რომელიც მათ ერთბაშად აღაფრთოვანებთ და გაუჩენთ უფრო მეტი წიგნის აკითხვის სურვილს. და ასეთ წიგნად, ჩემი აზრით, რომელიც წიგნს შეაყვარებს ბავშვებს, მე ფიქრობ, არის პატარა უფლისწული. ამდენად ეგზიუპერი თვითონ საინტერესო ბიოგრაფიის მქონე ადამიანია, წიგნიც უაღრესად საინტერესო და საყვარელია, და ჩავთვალე, რომ იგი დააინტერესებდათ ბავშვებს. და ისე ყოველწლიურად რამდენჯერაც მე ეს მიმითითებია მოსწავლეთათვის, ეს წიგნი წასაკითხავთ, იმდენჯერ დამენახავს მათი აღფრთოვანებული თვალები. და ეს კიდევ უფრო მეტად მიჩენს სურვილს, რომ ყოველწლს არც ერთი თაობა, ასე ვთქვათ, რომელსაც მე ვასწავლი, არ გაუშვა სკოლიდან, იმიტომ რომ ეს წიგნი და კიდე სხვა წიგნებიც, რა თქმა უნდა, წაკითხული არ ქონდეს. მე ფიქრობ, რომ ეს ის წიგნია, რომელიც აუცილებლად უნდა წაიკითხოს მოზარდმა განსაკუთრებით, თორემ უფროს ასაკში შეიძლება უკვე გვიანიც იყოს. რაც კითხვებს ვამ ისეც, რომ ბავშვებს დაეხმაროს ნაწარმოების სრულფასოვან გაგებაში. ისეც იმართლე გითხრათ, იყვნენ აი ამ წელსაც, აი იმ გაკვეთილზე, რომლის შესახებ მასალები თქვენ ნახეთ, იყვნენ მოსწავლები, რომლებსაც აი წაიკითხეს და თქვეს, რომ აქ ვერაფერი ვერ გავიკე, აქ მე საინტერესოს ვერაფერს ხედავ, ეს არის ზღაპარი და მოგონილი ამბები. მაგრამ მე როდესაც დავიწყეთ მშელობა, განმარტეთ ის მეტაფორები, რომელიც ამ ნაწარმოებში ემოცემული, ვიმსჯელეთ, რისი თქმა უნდა და მწერალს რა ქონდა დამალული, რა დაგვანახა ის დაუნახავი, რასაც ჩვენ აქამდე ვერ ხედავდით, და მხოლოდ ამ წიგნმა აგვიხილა ის რაღაც ჩინაგანი თვალი. მე როგორ მიხდნენ ბავშვები, რომ ეს ნამდვილად არაჩვეულებრივი ნაწარმოებია, და ისეთ სურვილიც კი უჩნდებათ, რომ ჩვენ ესე ჩამოვაყალიბოთ პატარა უფლისწულის მოყვარულთა საზოგადოება და ვიყოთ პირობით ჩვენ ამ საზოგადოებაში, კლასში, ვთქვათ, ვინც წაიკითხავს მეტ წიგნს, ისინი შემოუერთდებიან ჩვენს რიგებს და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ, იქ რამდენ რამეს გვასწავლის ავტორი, რამდენი აფორიზმია, რამდენი
სიბრძნეა ისეთი, რომელსაც ბავშვი ვერასოდეს ვერ გაიგებდა ეს ტექნი რომ არ წაეკითხა. გული რომ ხედავს ყველაზე კარგად არა თვალი, ესეც აღმოჩენა მეცხრე მერვე კლასელი ბავშვისათვის, რომ წინაც თავარი არის მართლა თვალი, თვალი ჭამს და თვალი სვამს. ამ დროს იგი ხედავს, რომ უფრო მნიშვნელოვანი არის ის შინაგანი თვალი, რომელსაც ვერაფერი ვერ აგიხელს კარგად ჭიგნისა. ჩემთვის ყოველთვის ამოსავალი არის დოჩანაშვილისეული ფრაზა. ყოველი წიგნის წაკითხვის შემდეგ ხდები ცოტა უფრო უკეთესი, მეტი არაფერი. აი ამ უკეთესად გახდომის ერთ-ერთ აუცილებელ საშუალებად ვიმაჩნია პატარა უფლისწული. იგივე ის ფრაზები ნამდვილად ღირს, თითო ფრაზა ღირს ალბათ თითო გაკვეთილად, თითო 45 წუთად. და ის ფორმა რომ აქ მეტყოლეს პატარა უფლისწული, კიდევ უფრო მეტ ინტერესი იწვევს ბავშვებში. ასაკი ყოველთვის ზუსტად ამა განსაზღვრული, ამ წიგნის საკითხვა მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე კლასში, მერვე კლასშიც მე მგონი ნაადრევია და მეცხრე კლასი მგონია ოპტიმალური კლასი, როდესაც მოსავლები შეძლებენ ან თვითონ დამოუკიდებლად გაიგონ, ან მასწავლებლის მიერ მიცემული მითითების შემდეგ გაიგონ ნაწარმოები. მეცხრე კლასზე ადრე მე როგორც წესი ამ ნაწარმოებს არ კითხულობ ხოლმე, რომ მაშინ იფაგლებიან ბავშვები მარტო ზღაპრული ელემენტებით ინტერესდებიან და მეტი არაფრით. და რაც უფრო მნიშვნელოვანია, რაც უფრო დასანახია ამ წიგნში, იმას ვეღარ ხედავენ ხოლმე ბავშვები და სამიზოდ ეს წიგნი ნამდვილად მენანება და მასზე მშელობა არ შემოიფარგლება ხოლმე როგორც წესი ერთი გაკვეთილი. სულ უჩნდებათ ბავშვებს მეორე გაკვეთილზე კიდე მასზე საუბრი სურვილი და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ ეს ამიტომ ეს მიჩენს სურვილს რომ კიდევ და კიდევ აუცილებლად წაიკითხონ მოსავლებმა ეს ნაწარმოები, მართლა არაჩვეულებრივი ნაწარმოები. სენტ-ეგზიუპერის პატარა პრინცი ან პატარა უფლისწული, ეს არის წიგნი, რომელიც ერთ-ერთი გადამწყვეტი წიგნია ადამიანის ცხოვრებაში. მე საერთოდ ნაკლებად წარმომიდგენია წიგნიერი ადამიანი, საერთოდ ადამიანი, რომელმაც იცის ასოები თავის ენაში, რომელსაც არ აქვს წაკითხული პატარა პრინცი, ან არც გაუგია და არ წარმოულია, იმიტომ რომ ჩემთვის სულაც წარმოუდგენელია სამყარო ამ წიგნის გარეშე. მაგრამ თუ კი ვინმეს ასეთი ბედნიერება ხვდა წილად, რომ ბავშვობაში ამ წიგნმა რაღაცნაირად გვერდია უქცია, თუ თვითონ უქცია, თუ რაღაცნაირად ასე მოხდა, არ ვიცი, მე მინდა მას ზუსტად ისე, როგორც ეს გააკეთა თავიზოზე გურამ დოჩანაშვილის პერსონაჟმა, მიულოცო, იმიტომ ეს ნამდვილად მოსალოცი საქმეა, მას წასაკითხი ექნება შედევრი. ეხლა ზოგიერთ გონია, რომ ლაპარაკია საბავშვო წიგნზე, რომელიც ბავშვობაში თუ არ წაიკითხე, მერე რა აზრია ქმის წაკითხვას, მაგრამ ეს ნამდვილად არ არის ასე. ეს არ არის მხოლოდ საბავშვო წიგნი. ეს საერთოდ წიგნია. ეს უბრალოდ არის ერთი იშვიათ წიგნთაგანი, რომელიც ბავშვებისთვისაც გასაგებია, მაგრამ ბავშვები ახლა მას ყველაფერს ისე ვერ იგებენ, როგორც საჭიროა, სულელა ბუნებრივია. ესა წიგნი, რომელიც უნდა იკითხო ხოლმე ყველა ასაკში. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ვინმე დარჩა დედამიწის ზურგზე ისეთი და ეს მოხდა ჩვენ საქართველოშიც, ეს არის გარკვეული პიროვნული პერსონალური კატასტროფა, რომ არ ქონდეს საკითხული პატარა პრინცი. საჭიროა ამის გამოსწორება, ეს გამოსწორებადია ნებისმიერ ასაკში. ნებისმიერ ასაკში, ვინაიდან ეს წიგნი არის დაწერილი თქვენთვის, როდესაც თქვენ პატარა იყავით. ეს ასე იწყება სხვა შორის, იმიტომ რომ ეს წიგნი ეძღვნება ლეონ ვერც, რომელიც იყო ავტორი სენტ-ეგზიუპერის საუკეთესო მეგობარი, და ბოდისუხტის ბავშვებს თავიდანვე რომ დიდი ბოდიშიო და უფროს უნდა მიუძღვნა ეს წიგნი, რამდენი მიზეზი მაქვს. ერთი, ჩემი საუკეთესო მეგობარიო, მეორე, ყველაფრის გაგება შეუძლიაო, მესამე, ახლა ამ წუთას საფრანგეთშია, სადაც ცივა და შია და თანადგომა ჭირდება, წიგნი 54 წელსაა დაწერილი და გასაგებია, რატომ უჭირდა ხალხს იმ წლებში საფრანგეთში. და მერე კი ასწორებს, რომ კარგი რახან პატარებს უნდა მიეძღნას, მაშინო შევცვლი ჩემს მიძღნას და უძღნიო ლეონ ვერც, როდესაც ის პატარა ბიჭი იყო. ეს არის პირდაპირ ჩვენთვის, ეს წიგნი გვეძღვნება ჩვენ, როდესაც ჩვენ პატარა ბიჭები და პატარა გოგონები ვიყავით. ანუ ჩვენ ის ნებისმიერ დროს შეგვიძლია და უნდა წავიკითხოთ.
ეს არის ძალიან უცნაური მოთხრობა მფრინავის შესახებ, რომელიც ავარიულად დაჯდა საჰარაში. ეს თვითმფრინავი, თქვენ ვიცით, რომ სენტ-ეგზიუპერი იყო მფრინავი, თვითმფრინავთან არის დაკავშირებული მისი მეორე დიდი შედევრი ადამიანთა მიწა. საერთოდ ეს კაცი არის ლეგენდარული ფიგურა. ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი არის ნამდვილი პრინცი, ასე ვთქვათ, ფრანგული და მსოფლიო ლიტერატურის. ეს იყო ახოვანი, ძალიან მაღალი და ძალიან ლამაზი წარმომადგენელი უზარმაზარი არისტოკრატული გვარისა, რომელიც ამავე დროს არის საფრანგეთის გმირი, ეს იყო მებრძოლი, იბრძოდა, რომელიც დაიღუპა ტრაგიკულად და სულეთ რამდენიმე ხნის წინ, არც ისე დიდი ხნის წინ, აღმოაჩინეს იმ თვითმფრინავის ნამსხვრევები და ახლა დაახლოებით ვიცით სად და როგორ გარემოებებში დაიღუპა ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი. მისი თვითმფრინავი რადარებიდან გაქრა, უამინდობა მაშინ არ ყოფილა, ეს გაქრა ზუსტად ისე უცნაურად, როგორც ხდება მისი მთავარი პერსონაჟი სწორედ ამ წიგნიდან, პატარა პრინციდან. და ის ყვება, ეს პირველ პირში არის დაწერილი, პირველ პირშია დაწერილი და ის ყვება ძალიან უცნაურ ამბავს, რომ ავარიული დაშვება განიცადა საჰარას უდაბნოში და ამ უდაბნოში მას მოულოდნელად, იმ უდაბნო მოგეხსენება სიტყვაც გვეუბნება, რომ დაბა არ არის, ანუ დასახლება არ არის და არავინ არ არის და საჰარას უდაბნო არის ცარიელი ადამიანებისგან თავისუფალი ზონა, ასე ვთქვათ, და იქ ის მოულოდნელად აღმოაჩენს მეგობარს, რომელიც მთლიანად შეცვლის მის ცხოვრებას, მის შემდგომ ცხოვრებას, ის გაყოფს ამ ორ ნაწილად, საჰარამდე და საჰარის შემდეგ. და ყველაფერი კი იწყება იმით, სანამ ეს დაშვება მოხდება, რომ ის იხსენებს თავის ბავშვობას, 6 წლის იყო, როდესაც თავის საყვარელ ერთ-ერთ წიგში, სადაც ნამდვილი ამბები ერქვა ამ წიგს, იყო უღრანი ტყის ცხოვრება აღწერილი და განსაცვიფრებელ სურათს გადააწყდა, მახჩობელა გველი ყლაპავდა რომელიღაც ცხოველს და გააკეთა ამ ნახატის ასლი და დახატა. მაგრამ ეს არ იყო საინტერესო, იმიტომ აქ ჩანდა ცხოველი, ჩანდა მახჩობელა გველი, ჩანდა როგორ ჰქონდა გველს პირი დაღებული. ზოგიერთ სხვა ჩვენის გონია, რომ მახჩობელა გველი საშიში არ არის მაინდამაინც, ვინაიდან შხამიანი არ არის, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ერიდეთ, ასე ვთქვათ, მახჩობელა გველებთან შეხვედრას. ეს შეიძლება ვინმე ჩამითვალოს ახლა მადრიდის რეალის მოყვარულის გამოხტომად ბარსელონას წინააღმდეგ, მაგრამ ასე არ ჩამითვალოთ, ეს არ მიგულისხმია და არც ესპანეთის ნაკრები ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ მახჩობელა გველები ძალიან სახიფათო ცხოველებია და იგი დასაღეჭავად ცხოველებს, რომელსაც შეიპყრობენ და გადაყლაპავენ ხოლმე და მერე ვერ ინძრევიან და 6 თვის მანძილზე სძინავ და ნადავს ინელებენ. ეს ეწერა იმ წიგნში, რომელსაც ბავშვზე წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა და ბავშვმა ბევრი არიფიქრა, დახატა თავისი სურათი, რომელსაც დაარქვა ნახატი ნომერი 1. ეს ძალიან საინტერესო სურათია, რომელსაც რო დახედავენ უფროსები, მიუხედავად იმისა, რომ თუ კარგად დააკვირდებიან, ასე ვთქვათ, ერთ-ერთ ბოლოში შლაპის მაგვარი რაღაც არის დახატული, მაგრამ ერთ-ერთ ბოლოში აშკარად ჩანს თვალი და კარგი იქნებოდა იქ, რომ ორკაპა ენაც ეჩვენებინა, მაგრამ ეს საკმაოდ კარგად ჩანს, რომ გველია, რომელიც ინელებს ცხოველს და აი თუ წარმოიდგენთ, რომ ცხოველს ინელებს, მერე ფორმის მიხედვით იმასაც მიხვდებით, რომელ ცხოველს ინელებს. ესა ფანტასტიკური სურათი დახატული 6 წლის მთხრობელის მიერ და ეს სურათი ასახავს მახშობელა გველს, რომელმაც გადაყლაპა სპილო და ახლა ინელებს სპილოს. აჩვენა უფროსებს, უფროსებმა თქვეს, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, ეს არ არის მახშობელა გველი და სპილო, ეს არის, რა თქმა უნდა, სულიად სხვა რამ, ეს არის შლაპა. იმიტომ ყველაზე უფრო ეს ნახატი გავშლაპას, ეს შლაპა ქუდია, ამბობენ. და აი მაშინ პატარა ბავშვი მიხვდა, რომ უფროსებს აქვთ გარკვეული დეფექტი, ისინი ვერ ხვდებიან ვერაფერს. მათ აჩვენებ მახშობელა გველს, ისინი გეუბნებიან, რომ ეს აშლაპა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ვინაიდან აქ არის უფროსების კრიტიკა, არის ის უვერტიურა, ის შესავალი, რომლითაც იწყება ეს წიგნი. ვინაიდან ეს წიგნი გვაფრთხილებს, სულ თავიდანვე გვაფრთხილებს, რომ აქ ჩვენ რაღაცა არ გვესმის, ჩვენ უფროსებს,
და ციგნი ასევე ბავშვებს ეუბნება, რომ უფროსებს რაღაცა არ ესმით და მერე იქნება ლაპარაკი იმაზე, კერძოდ რა არ ესმით უფროსებს. ასე ცხოვრობდა, გაიზარდა დიდი კაცი, შეეშვა მხატვრობას, რა თქმა უნდა, ვინაიდან რა მხატვრობა რა, თუკი მთავარ ნახატში ვერ გაგიგებენ, მერე მხატვრობას რა აზრი აქვს. და ესეთ მშვენიერ დღეს, როდესაც ავარიული დაშვება განიცადა მისმა თვითმფრინავმა და შეატყო, რომ თვითმფრინავი გაფუჭებულია და გასაკეთებელია და მხოლოდ ერთი კვირის მარაგი აქვს წყალი, მიხვდა, რომ ან ცოცხალი გადარჩება, ან არა, ან გააკეთებს ან თვითმფრინავს და გაფრინდება და გადარჩება, ან ვერ გააკეთებს ან თვითმფრინავს, წყალი არ ექნება და აუცილებლად მოკვდება. და ამაზე ფიქრში არის, ამაზე ასე ვთქვათ, განსჯაში არის საკუთარ თავთან, მარტო როდესაც მოულოდნელი სტუმარი ეწვია. ეს მოულოდნელი სტუმარი და წიგში მოცემულია მისი პორტრეტი, რომელიც მან მოგვიანებით დახატა, ამაზე უკეთესი ვერ შეძლებდა, მაგრამ რა უნდა დაეხატა ამაზე უკეთესი არ ვიცი, იმიტომ რომ სენტ-ეგზიუპერი არამარტო მწყინვალე მწერალია და მწყინვალე მორალისტი და მწყინვალე ფილოსოფოსი არის და სიკეთის მწყინვალე ხადაგებელი და გმირი და მფრინავი და არისტოკრატი და უსაყვარლესი კაცი, არამედ არის შესანიშნავი მხატვარი. მან დაგვიხატა პატარა ფლისწული, პატარა პრინცი, რომელსაც მხრებზე ასე ვთქვათ ვარსკვლავები აქვს, რომელსაც აქვს ოქროს თმები, რომელიც თვითონაც ვარსკვლავ ბიჭუნა არის, რომელიც არის ნამდვილი უფლისწული, ანუ შვილი ღვთისა, ძე ღვთისა. ოღონდ პატარა, პატარა ბავშვია, პატარა ბავშვია და არის უფლისწული, აცვია შესაბამისად სამეფო მანტია, შიგნით აქვს რა თქმა უნდა წითელი სარჩული და კიდე არის ნაცრისფერი, მოკლედ ნამდვილი პატარა მეფეა. და ეს კაცი, პატარა კაცუნა, გაჩნდება თვითმფრინავის გვერდით და მოითხოვს, რომ დაუხატონ მას ბატკანი. ეს ისეთი მოულოდნელობა, საერთოდ ლიტერატურა სავსეა შედევრებით და სავსეა მოულოდნელი ადგილებით, მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა კაცი თვითმფრინავით განსაცდელში ჩავარდნილი ფიქრობს იმაზე, გადარჩება თუ არა და მოულოდნელად მასთან ჩნდება ასე ვთქვათ არსება, რომელიც ითხოვს, რომ დაუხატონ მას ბატკანი. და ეს არსება ძალიან პრეტენზიული არის, როგორც უნდა იყოს პრეტენზიული, ვინაიდან პრინცი აშკარად ახლა ეს უბრალო ადამიანი არ არის, არის რომელიღაცა პლანეტიდან, ძალიან დიდი ხანი ასე ვთქვათ მოანდომა მან მოგზაურობას, რომ დედამიწაზე აღმოჩენილიყო და დაბნეულმა დაუხატა ჩვენმა მფრინავმა, დაუხატა ბატკანი, არ მოეწონა. აში მეორე დაუხატა, ეს მეორე მით უმეტეს არ მოეწონა, იმიტომ ამას საერთოდ რქები ქონდა. მესამე დაუხატა და მესამე სულ უფრო არ მოეწონა, რომ ესო კაცო რაღაც მოხუცია, მომაკვდავიო და მე მინდა ისეთი ბატკანი, რომელიც ძალიან დიდხანს იცოცხლებს. და მაშინ გონება მახვილურად დაუხატა ყუთი, რომელსაც უთხრა, რომ აი ამ ყუთშიო, ამ ყუთში არის შენი ბატკანი, რომელიც დიდხანს იცოცხლებს და ჩემთან ყველაფერი ისე პატარაო, თქვა პატარა პრინცმა და თოთო ბატკანი დაგიხატე და ეს პატარა ყუთი ეყოფაო და ამშვიდა ჩვენმა მფრინავმა. ბიჭი დაიხედა, შეხედა ნახატ და ჩახედა იმ ყუთში და თქვა, რომ არც ისე პატარა, ნახე, დაეძინა კიდეც. აი ასე გაუგებენ ერთმანეთს ეს ადამიანები, თუ პატარა პრინცი ადამიანია და ჩვენი მფრინავი ნამდვილად ადამიანია. და შემდეგ არის ახსნა, თუ ეს რა არის, ეს არის თვითმფრინავი, ახსნა თვითმფრინავს, ეს ჩემი თვითმფრინავია, როგორო კაცო, შენ ციდან ჩამოვარდიო და აქ ესე იგი მათი ნათესაობა გამომჟღავნდება, ორივენი ციდან არიან ჩამოვარდნილი და ბოლოს და ბოლოს, როცა ირკვევა ჩემთან რას ნიშნავს, გაირკვევა, რომ ეს ჩემთან ნიშნავს მართლა უცხო პლანეტას. აქ გახსენებულია ერთი ამბავი, რომ იყო შემთხვევა, როდესაც ასტეროიდი B612 არის ის პლანეტა, საიდანაც ჩამოფრინდა პატარა პრინცი და გაიხსენებს ავტორი, რომ იყო შემთხვევა, როდესაც
ასტრონომმა აღმოაჩინა ასტეროიდი 325 მაგალითად, მაგრამ არ დაუჯერეს, იმიტომ რომ ევროპაში რო ჩამოვიდა, თურქული ტანსაცმელი ეცვა და ვინაიდან ეთნიკური სამოსი ეცვა, დამაჯერებელი არ იყო და შემდეგ თურქეთში გამოიცა ბრძანება და ათათურქის ისტორია ძალიან თავისებურად გადმოცემული, აი მარტო მწერალ შეუძლია მართლა, როგორც ილია ჭავჭავაძე თქვა რუსთავებზე, რომ გენიოსის ერთი ხაზის მოსმით არის გაკეთებული, ის ერთ ხაზში თურქეთის ორიენტაცია ევროპაზე იქნა გადმოცემული, რომ ყველას თურმე ამ ასტეროიდის ხატრით ჩააცვეს ევროპული ტანსაცმელი, გამოცხადდა თურქი მეცნიერი ევროპაში, უკვე ევროპულად ჩაცმულა, აი მაშინ დაუნჯერეს და თქვეს, რომ კი, ნამდვილად ასტეროიდი იქნებოდა. მოკლედ, ჩვენი უფლისწული არის პლანეტიდან, საიდანაც ჩამოვიდა და ბედმა გაუღიმა თურქი დიქტატორის გამო, ასე ვთქვათ, აღიარებულ ასტეროიდს და დარწმუნებული არის ჩვენი ავტორია, სწორედ ის არის და თანდათან საუბარში გაირკვევა ბევრი რამ. მათ შორის გაირკვევა ის, რომ ბატკნები არა მარტო ბალახებს, არამედ ყვავილებსაც ჭამენ და მაშინ ეს არის უკვე პატარა ტრაგედია, იმიტომ რომ პატარა პრინცი შეყვარებულია. პატარა პრინცი შეყვარებული არის ვარდზე, რომელიც მოულოდნელ კაცმა არ იცის, საიდან აღმოჩნდა მის პლანეტაზე. პატარა პრინცმა ისიც კი არ იცის, რომ ეს ვარდია. ეს დედამიწაზე აღმოაჩენს მრავალ ათას ვარდს ერთად და მერე მიხვდება, რომ ის ერთადერთი და განუმეორებელი მასთან რო არის, ისიც ვარდი ყოფილა. და ეს სიყვარული არის წარმოუდგენლად ნატიფად და პოეტურად აღწერილი. მე მინდა გითხრათ, რომ ორი სიტყვა მინდა ვთქვა. პატარა პრინცის ეს უკვე მესამე თარგმანია, ჩვენ ჰქონდა ორი შესანიშნავი თარგმანი, მაგრამ ის, რაც გააკეთა გიორგი ეკისაშვილმა, ეს უკვე თარგმანიც აღარ ქვია ამას, მე მგონი ეს არის 21 საუკუნის თარგმანი იმ თვალსაზრისით, რომ აქ როცა კითხულობ ფრანგულ ენას, გრძნობ გაცილებით უფრო უკეთ, ვიდრე ნებისმიერ სხვა შემთხვევაში. და პატარა პრინცის ამბები და მისი სიყვარულის ამბავი გასაგები ხდება. უნდა გითხრათ, რომ სახეები არის ფანტასტიკური, ეს ვარდი შემთხვევითი არა, ეს ის ემპირეის ვარდია, როგორც ჩანს დანტეში, დანტესთან ღვთაებრივ კომედიაში რო ხვდება, როდესაც უმზერენ იმ სამყაროს, რომელსაც ამოძრავებს მხოლოდ ცას და ვარსკვლავებს, რომ ამოძრავებს სიყვარული, იქ ცაში მოგეხსენებათ ემპირეის დიდი ვარდიანთია. ეს ის ვარდია, რომელიც იქა პატარა უფლისწულს ამქვეყნად ნორმალური არსებობა არ უწერია, გველი მოკლავს მას და უფლისწული გაქრება, იმიტომ რომ მძიმეა მისი სხეული, ასე უნდა დაბრუნდეს თავის პლანეტაზე, ის გაქრება ზუსტად ისე, როგორც ამავე ადგილებში ცოტა ხნის შემდეგ გაქრება მისი ავტორი, დიდი ფრანგი მწერალი ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი. მიმდინარეობს გადაცემა წიგნები, დღეს ჩვენ სტუმრად ყავს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი გიორგი ეკისაშვილი, რომელიც არის ფრანგული ლიტერატურის სპეციალისტი, უზარმაზარი გამოცდილების მქონე მთარგმნელი ყველაფერთან ერთად, და რაც მთავარია დღევანდელი გადაცემისთვის, სენტ-ეგზიუპერის ამ უზარმაზარი შედევრის ქართველი მთარგმნელი. ბატონმა გიორგიმ თავის დროზე ისურვა, რომ შეეცვალა ის სტერეოტიპი, რომელიც ამ ნაწარმოებს ახვდა, ვინაიდან იგი ცნობილი იყო როგორც პატარა უფლისწული, მან თარგმნა როგორც პატარა პრინცი, ამიტომ მე ბუნებრივია, როგორც ხდება ხოლმე ჩვენგან წამყვანებისგან ეგეთი მარტივი კითხვით, რატომ პრინცი, რატომ უფლისწული, არა ბატონ გიორგი? ებანო, პირველ სხულისა მოგესალმებით და ჩვენ მინდა ერთი ორი სიტყვა მომცე, შენ ნება, ჩვენ ახლობლები ვარ და ბოროტად გამოვიყენო ჩვენი ურთიერთობა და ორი წუთი პრეამბულა. რა თქმა უნდა. და მე არ შემიძლია ეს არ მეთქვა, მე პირველად არა მეორედ ვარ რა და ორი მომენტი მინდა აღნიშნო. ერთი, რომ პირველად რომ მეორედ რომ მიდიხარ იქ სადაც იყავი, დატოვე სიტყვა და კიდე სიტყვა წამოიღე, იქ მისვლა გინდა კიდე. და მე მეშინი არ შევეჩვიო ამას და მე ვერცხლ ვარ დამიძახებთ, წუხარე ვიქნები ძალიან. მაგრამ ეს მას არ ნიშნავს, რომ მოგახვიო თავ შენ პერსონა. ნო. ეს ერთი. მეორე.
Levan, საუკუნი ერთმანეთს ისნო. ჩვენი ურთიერთობა დაიწყო მე-20 საუკუნე. საუკუნე, რამდენიმე თვე ეკეთეთ, რამდენიმე თვე ეკეთეთ, ამას რა მნიშვნელობა აქვს? ორი საუკუნე აგისნო, თანაც დაიწყო ძალიან ნატი, სათუთად, ალაგაზდა, ეს იყო უნივერსიტეტის აუდიტორია, რომელსაც უღრმეს ფათიფსენ, შენს, მეც, მისი შვილები ვართ უნივერსიტეტის. თანაც ვერ ამბობა, ერთი აუდიტორიაში დაიწყო, უნივერსიტეტის აუდიტორიაში, ვიყავით ერთად, რაღაც გარკვეულ მანძილზე რაღაც ხანი. და ეს მოყვება ჩვენ ეს სიტყვა. თანაც კიდე სხვა რაღაცები გვაკავშირებს. გვაკავშირებს ამ სამყაროში ვარ და სხვა სამყაროშიც ვარ. იცი, იმ წიგნების სამყაროში სადაც გვიხარია რომ ვართ. შენც, მეც. თანაც თარვნით. ველოლიაებიც ქართულ სიტყვას და სიტყვას და ეშენი გადაცემა არის აი ჩემთვის აი ეს დავარქვევდი სიტყვას აზე და თქმული. ჩვენ ლაპარაკობ, შენ ლაპარაკობ სიტყვაზე. წიგნზე ლაპარაკ ეს იგივეა, ესეა წერლობაზე. და მე მინდა მადლობა გითხრა შენ და შემთხვევით აი ამ შენს გვერდით მისგანან. აი ამ გადაცემისთვის. ეს მე მგონი ჩემი მე მკითხველებს უწოდებ ჩემს მენელებს. მათი აზრია ეს, მათი სათქმელია. რასაც მე ხალ ამბობ და ამაში ყველა ამყვება რომ მე მომისმენია ეს რომ კარგია რომ ჩვენს არ მიყვარს ესე მედია სივრცეში რაღაცას ეძახიან საქართველოში რო არის ეს გადაცემა. როგორც ამდენი ინფორმაციის ზღვაში ჩხანჩქერივით რო გეცემა, იმიტომ რომ დრო აჩქარდა, მოვლენები ხდება და ერთმანეთს კი არ მიხვდება მოვლენები, ერთ წამში ხდება ერთდროულად ხდება უამრავი მოვლენა და უცებიღება სარკმელები და შემოდის ჰაერი და ლაპარაკობთ წიგნებზე. ამაზე კარგი, ამაზე დიდი თემა ჩემთვის. არასებს ჩვენ 60-იანელები იმ საუკუნისა სუფრაზე დაჟდებოდით წიგნებზე ვიწოდით ლაპარაკს აწავი გითხეთ გუშინ ყველა რაღაცას წედით ჩვენთვის რა მაშინ არის ადგონამდე ჩანაშვილი იყო სამილია ზოასი ხარუნზე აი ეს წრე იყო და მეორე გადავდიოდით ნაკლებად სერიოზულ მაგრამ უფრო საამო თემაზე სიყვარულზე და ქალებზე გოგონებზე გოგონებზე ქალებზე არა გოგონებზე მაგრამ იწყებოდა წიგნით წიგნით პირველი იყო სიტყვა პირველი იყო წიგნი ახლა რა შეეხება იმ კითხვას რა ბრალდებას ავის ისმის საქართველოს არაფერი აქ ისეთი ტრაგედია არ მე მგონი მე და თქვა საიდან და როგორ მოხდა ეს ფორმა თუ შეიძლება პარიზში ვიყავი და კამიუს სათამლად ვიყავი წასული ჩვენ გვეკუთვნის სამწერლად შეერთხელ მივლინება აი ახლაც მივლინება რომ წიგნი ვთარგმნოთ თუ ამ წიგს მიიღებს საფრანგეთის ეროვნული ცენტრი წიგნის თარმინდი კამიუს დამირეკა გამოცემულა სანი და ჯორჯ მოდი თარგმნოთ პატარა ოფისული არ ვიცი, აი მე ხაც მახსოვს ის ოთახი, ის სადვიჯექი, სადავიღე, ყურმილი, დინაში და რაღაცა არ ვიცი რა. ერთი პიროვით მაწამოთ არის ზაზა. იყავს ეს სანი გამოცნობა. რა პიროვითო? პატარა პრინცი იქნება და რა პატარა ოფისული. ორი პატარა ოფისული ქონდა, მე კი არ შევეჯიბრე თქო, ვაჩანავ როგორც ჩვენს მეგობარს და ჩემზე თოთა უფროს. არა, არავის არ შევეჯიბრე მე ამ თარგმანში. არის ციგნები რომ ის უნდა ითარგმნებოდეს ხუცეთაში ერთხელ მაინც ენებზე. მაგრამ პატარა პრინცი, მერე დავიწყე წერა, ჩქარობდი, პარიზში დავიწყე თარგმანი, ხა აღარ მახსოვს, მე თბილისში გამაგზელე, რაღაც კი არ ვიცი, ნახე რომ არ ვკითხავს, არ ვეტყვი მას, რომელი ნაწილი თარგმნა პარიზში, რომელი თბილისში. შეიძლება ჩაფიქრებული კითხველი მიხვდეს, ორი იქ პარიზის ჰაერი იყო, აქ თბილისის ჰაერია. მაგრამ ლიტერატურისთვის ორივე გამოდგა სადაგი. და რომ ჩქარობდი პუ წედი ბათუმელი ხარ შენ და ბათუმში თუ გასვლა ჩვენ ღამით უსმენდით გადაცემს სიმღერებს ორნია ორნია ბეირუთა ისა და იქ იყო სიმღერა ცნობილი ბბ ბიჯიტ ბარდო ბბ აი ეს და პპ და შენ ჩვენ ამ პპს პატარა პრინცი მე რომ თან მივხვდი რომ ღალატობ ჩემ თავობას რომ უფრისულსული. რა რა იყო ცემესა შორსავედი და ამ წიგნმა წამიყვანა. პატარა პრინცმა მომცამის უფლება და ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი იმიტომ რომ პრინცი ჩემთვის ერთ-ერთი იპოსტასია ქრისტესი. ხნახე ყორე პრ ინცი იმდენივე ასობგერა რამდენის ქრისტე. მერე პრინცი უფრისული ზეთიდან მოსული ერთი იყო. ის იყო წული უფრისა. დანარჩენები პრინცები იყვნენ. მოცარტი, რემბო, რუსთაველი, ისინი პრინცები არიან. უფრისული ერთი იყო ქრისტე. მერე მოვიდნენ ისინი, რომლებიც რაღაცას გეუბნებოდნენ. იმას, რაც ადრე მაცხოვარმა გითხრა და ჩვენ არ ყურათ არ ვიღეთ.
ისე როგორც პატარა პრინცი მოვიდა, როგორც მაცნე სიტყვის და ისე რა ვერ ჩაეწერა ადამიანის ხორებაში. წავიდა უკან, გველმა უკან გაუშვა. არახარ, ისე როგორც ეშმაკი აცუნებდა, ღმერთს, ქრისტეს, რომ შენ ადამიანები არ არიან, შენი ღირსი. ესე არის როგორც ადამიანებმა მიუტანე საკუთარი თავშულა, აი დოსტოევსკი, დიდი ინკვიზიტორი გახსოვს, არ გვინდა ჩვენ ქრისტე, არ გვინდა ჩვენ მისი ცნებანი. მე მგონი, რომ ჯერ კიდევ ვერ მივიღეთ ის მარადიული ღირებულებანი, რომელზეც აი ეს წიგნი დაიწერა და ამასაც კი ყველა მიცის. ცირო სამწინს კითხულობ, ფიქრობ, ეს ჩემი სათქმელია, კაც. ეს ყველაფერი მე ვიცი. ბოლოს მე ბიბლიას ამეკითხავს. იცი, მაგრამ შეხსენებაა საჭირო. შეხსენება ყველასთვის, ლოთისთვის, სინათლის დაამთებისთვის, აი მეფარნისთვის, მეფისთვის, პოლიტიკოსისთვის, სადც და მეფე პოლიტიკოსია იქა. ყველასთვის არის, ყველასთვის. რომ კიდე ერთხელ შეგვახსენოს ჩვენ, აი ეს ინსინუაციის სახით, ესე იგი როგორც პლაკატური ჭეშმარიტება ანტონ ასტონიო, ასე უწოდებდნენ. თვითონ იყო პატარა პრინცი, ეს 2 მეტრიანი ვაშკაცი ტიპი. თვითონ იყო პატარა პრინცი. და შევახსენოთ ადამიანებს, რომ მე მეკითხებიან, ბავშვებთან ვარ შეხვედრები, რომ სად არის პატარა პრინცი, სად მე ძიოთ პატარა პრინცი. პასუხი ერთია, ეს შენი პასუხიც არის, მე რო ვიტყვი ახლა. მე ფიქრობდები, რომ უცებ მივხვდი, რომ ძალიან მარტივია პასუხი, საკუთარ თავში. აი იმას, რაც სიღრმისეულია, ჩვენი პატარა პრინცი ჩვენში, ან ეონები რო გამოდით გარეთ, ხამის 2 საათზე, ცასი ჩუმია და ახედა დავასწრებით მოჭედილ ზეცას და თუ გაიგონებთ ფისკის წკრიალა ხმას, იცოდეთ პატარა პრინცი ვარქო და გიხსნით ამას სამყაროს საიდუმლოს და ყური მიიღდეთ. და გაიგონებთ სამყაროს ჩურჩულს პატარა პრინცისას და უდაბნო შვაგულში დამშრალი ჭისიდან ამოსულ სიბზნეს. რა ხდება, რაღაც უცნაური წიგნია. მე შენ პასუხს მე პრინცზე უამრავი მას სათქმელი, რატომ პრინცი? რაღაცა ხო თქვი მაინც. აი ჩათვალო როგორც კაპრიზი თარნელის არის, ეს მე მაქვს მე ამის უფლება. თარნელი ვარ და გავაკეთე. რო ყველიყო პრინცესა, რა დამეწერა? პატარა მეფისასული, პრინცესა კი, მაგრამ პრინცი, პრინცი აქ არ არის წოდება, არ არის ტიტული. დავიწერედიანს, ჩემო პრინცო, ნაწაიგით ვიიონი. მე, მაგრამ პრინცი აქ არის ის სათნოებისა გამო სათ მისი სათნოების ადამიანს პრინც ფრანგული ახსნა. პრინც აძლევენ იმას, რომ ჩემი პრინცი ხარ, ჩემო პრინც. ეს იმ სიკველისა, ყველაფერი სიკეთის გამო, რაც მოსავს ამ ადამიანს, პრინცის. პოეტთა პრინცი არის და მე კიდევ პრინცი და ფუტუ აი როგორ ნადესენგერები და ბოლოსდროს ძალიან რო გამიჭირე საქმე უთხარი რომ პატარა ფორმატით გამოიდა უფრისული ზელის იყო და არ დაეტია მეთქი და პრინცად დავწერეთ და ეს საინტერესო პასუხი არის მე ერთი რამ მინდა კაპრიზი ბატონო აი ესე მიიღო და დამწიხონა პირველი ქამაშულოს იმან მინდა რომ შესმა დავშვია ცხოვრებაში მე ამას შესმა და შეგნებულად გავაკეთე მე ნამდვილად არ ვქვი ამას ვისაც როგორ არის ტელევიზიის მომთაისია რომ ტელევიზიაში თუ არ მოგწონ ჩვენაც უნდა გადაარჩეთ თუ არ მოგწონ პატარა პრინცი წაიგითხეთ პატარა პრინცული გადასარევი კაც წერიცად ნახევარი მე ეს წიგნი რო წაგკითხო პირდაპირ თარგმნი და ჩემი ნებისმიერი სტუდენტის და მეც ასე მეგონა წერიცად ნახევარი წელწადზე 6 თვე ზუსტად გამოწვალა თარგმანმა როცა გადაგა ორი თარგმანი იყო პასუხის გამოლობა იყო საშინელი ორი თარგმანი არის და მესამე საკეთებ და აი იმ ისენტინგზე გამარჯვებულებ რომ ეს ღირებულებები რომელიც ამ წინშია უნდა შეახსენო ადამიანებს და ეს ამ ღირებულებებს ბავშვი არ ვიცი ეს მიამიტი ბავშვია თუ ბრძენი ბავშვია თუ ორივე ერთად დონ კიხოტია სიტყვებით ვერბა მოვიტანა სიტყვა არაფერი არ იცოდა მაგრამ რაღაცა სიბზნე ქონდა ის წინ რომელიც მას ვარდმა ასწავლა ეს არის დრამა ორი პერსონაჟისა, პატარა პრინცის და ვარდის. ვარდის სიმბოლო შენ პლანეტი. თანაც მოგზაურია, ოდისევსია. ოდისევსია პლანეტები მოიარა, ისე ამდენი სამყარო მოიარა, ხო? ოდისევსი, პატარა ოდისევსი, ყველაფერია პატარა პრინცი. ქართულია თორა. მუხრამაჭავარიანი ახსენდებოდა როცა მას თარმინდი. მუხრანს ეთი ლექსი აქვს, ეხლა შინაარსმენი ზევრათ არის, გორაგზე ავედიო და
ვიღაც მორგის ბავშვი დავინახე ჩემს კინოს შორიდან რომ მუხრან იძახისო მუხრან როგორებს აიდან და რომ მოვიდა ვიცანიო ეს ხომ მე ვარო ჩემი ბავშვობა მოვიდა ჩემთანო აი მუხრანმა თქვა ის რაც ამ ავტორთან პილოტთან მივიდა მისი ბავშვობა გაახსენა რომ ჩვენ მოვდივართ საიდან უნდე ვენის საიდან მოვდივარ პირველი კითხვა ეს უნდა დაისვას ცხოვრება გზაა, ხო? ვია ეს ვიტა, ცხოვრება გზაა. მაგრამ გზა დასაწყისი აქვს, ჩვენი დასაწყისი არის ჩვენი ბავშვობა. ამას ხელს მოაწერს ყველა და თვით დოქტორი ფროიდიც კი, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ ჩვენი რაღაც რაღაცები ბავშვებიდან მოდივართ. ჩვენი ბავშვებიდან მოდივართ ჩვენ, ყველანი. მაგრამ ვივიწყებთ ხოლმე, რომ ბავშვები ვიყავით. ვივიწყებთ. სამყარო იყოფა ორად, დიდები და პატარები. ჩვენ ვინებში ყავს კატები, ძაღლები, ხო? და გვიყავს. როგორც აი თითქოს და ჩემი ოჯახის წევრია და როგორ გულავობთ, თმინახია მე ყავდა ძაღლი. და მათგანაც ვერით ამავე პასუხს სიყვარულს. კატამავა მოგეფერება ფერზე და გიზდება კალთაში და გეუბნება რომ შენ მიყარხარ, შენ ჩემი პატრონი ხარ. ძაღლი დაგიზდება, კუს გაგეკიცინებს, თვალებში შემოგხედავს. გარდა ამათი, ჩვენ ყავს ბავშვები ოჯახში. და ისინიც გვიყვარს, მაგრამ მე არ ვადარებებ ხომ ეს საცილო არა. ისინიც გვიყვარს, მაგრამ ეს სხვადასხვა სამყაროებია, კატების სამყარო, კატა თავისთვის დადის, კიპლინგის არ იყოს. ძალს თავის პრეტენზიები აქვს, უნდა ჩაიყვანოს სიცივეში, დინის 6 საათზე ნაბახუსები ადგე, ჩაიყვანო ძაღლი თუ ზნივთი არ მუშაობს მეთემთეზე სართულიდან, უხერხულოს. ბავშვები გიქნიან გაცილებით სერიოზულ უხერხულობას, იცი? თავისი კითხვებით. თავისი თხოვნით აგიხსენით, რომ ჩვენ მათ ისვაც ღმერთის ყველა мама, დედა, ამათ ყველაფერი ისია. განსაკუთრებით мама, როდესაც ასე იშკათა თქვა ხოლმე. და ისე რა, ვიშორე თავიდან ხვალ გაიგებ, მოვადრო და გაიგებ, გაიზებ და ბავშვები ფიქრობენ. ბავშვები ფიქრობენ, ამ ჩემს შობლებს არაფერი არ იცინან. დახატა აი ეს, უყურე ბავშვმა, პატარა 6 წლის ბავშვმა, დახატა პირველი სურათი. და მიუტანა უფროსებს და უთხრა, არ გიშინიათ ამ ნახატის? ო, ეს ხო ხუდია, ხუდმა როგორ უნდა შეგვაშინოს? და ბავშვი ვერ ხდება 9-ზე 9, როგორ იფიქრეს, რომ ეს ხუდია, როცა ეს არის გველი, მახშობელა, რომელსაც ესეც არის გადაღლაფა, სპილო და მეორე ნახატა ის მეორე ნახატი. ესე იგი, რა ენაზე უნდა ლაპარაკო უფროსებს? ბავშვი ფიქრობს ციფრების, ეტიკეტების, კონვენციების, რაღაცა კონსენსუსების ენის, რაღაცა მათთვის, რომ ხასტუხებს უნდა ლაპარაკო ის რაღიც, იმან რაკნა, ის როდის გაეყარ. ამათ თავისი ენა აქვს ბავშვებს. და აი ჩვენი ვალი ეს არის, ხო არის მარადიული ღირებულებები, კი ბატონო, მოშინაურება. გენიალურია. ანტონ სენტერი, მეგობრობა კი არ თქვა, მელა, მოშინაურება. ეს ცხოველების ენაზე მოშინაურება, მეგობრობაა. აი ეს არის ერთ-ერთი სიტყვა გასაღები. ადამიანი, ჰუმანიზმი, სიყვარული, ხატენიტე, ძმობა. აი ეს რაც ავსებს აი ამ ნაწარმოებს. მე მსურს, რომ ადამიანის სულში ავაგო ზნეობის ციტადელი, წერს ჩვენი ტონიო და მე ბევრი ვიცი, ვინც ამას რო წამეკითხავს, როგორ არა წაკითხული მაქვს პატარა უფლისური. იმდენად ბევრი გაიგეს საიცხოვრო ძალზე, უფლისულზე, იმდენი და პრინცზე, იმდენი ბევრი გაიგეს, იმდენი ბატკანი ნახეს, ფილმი ნახეს, რომ საკუთარი დავი დაარწმუნეს, იმაში რომ წაკითხული და წიგნი და წიგნი წაკითხული არ მე ნახე ბევრი. არა აქვს წაკითხული წიგნი რა. ვერ და არ და ეხლა სხვა საწუნებია რომ წაკითხულიო და თავის თავს როგორ არა წაკითხული. და ან ფიქრობენ რომ ან დედამ წაგვიკითხა და არ გვახსოვს, არა რაღაცა ხო გვახსოვს მაინც. აი ესეთი ხიბლი ციგრია, ესეთი ციგნი. აი შორს წავალე ხოლმე თუ მესამეთე საგუნი, რა ერთი გამოთქვა მინდა ვიხმარო. ტიმეო, ტიმეო, ომინემ, უნიუს ლიბრი, მეშინია კაცის, ერთი ციგნის კაცის მეშინია. მეშინია კაცის, თუმცა ერთი ციგნი მაინც აქვს აკითხული. თომას აკვინელი დიდი მოაზრონე იყო. სწორია, ერთი წიგნია ბიბლია. ერთი წიგნია ლევან დანტე ალიგიერის. ერთი წიგნია, ბატონო, ჟიულ ვერნი, თუ ბავშვი თვაიღე მარკ ტვენი. ერთი წიგნია რუსთაველი, ეფხისტყაოსანი. და თემის ხორება შეიძლება ერთ წიგზე იფიქრო. მე თემის ხორება სამ წიგს უწრიალებ, თუმცა მკითხულობ ათასობით წიგს. უცხო გამიოს. სიდიფოსის მიცი გამიოს. ამბოხებული თემაზე ფიქრობ და თემა და ეს არის და ის არის და უამრავი კითხვა კიდე დამჭრა და მე მიხარია რომ დამჭრა ბევრი კითხვა. კამიო
პასუხს არ მემოინო პლაკატორს. შენ იფიქრები უნდა ასევე ანტუან ეს ინიციაციის პირველი ნაბიჯია ეს იგი ბავშვისთვის. როცა ამ ტიპს ბავშვი წაიგითხავს ბოლოში რომ გამოვა უკვე დიდია. სამა უკვე სხვანაირად უკვე აღარ არის ბავშვი, რომელსაც დაიწყო გუშინ ამ წიგნის კითხვა. დიდი რო დაიწყეს კითხვას და გამოვა უცებ ზნობს რომ გახდა ბავშვი. და აი მას ამოს, აი მას ხთხოს ჩვენ ტონიო რო ნუ ჩაკლავთ ჩვენში პატარა მოცარც ეს მის სიტყვებია. ყველაფერს აკეთებ ჩვენ ვკლავთ ჩვენში მოცარც. აი იმ ნატიფს ძალიან სათოთს ძირფას რაც ჩვენში არის, რაც სას ვაჩვენებთ ხოლმე, ჩვენ თვითონ ვკლავთ ხოლმე ამას. მაგრამ ის ჩუნდება და არ კვდება. ამას მეტერლინკმა უწოდა ბელგიელმა მეტერლმა ჩაძირული ტაძარი. თეატრი სადაც ერთში რომელსაც მიახლოება ადამიანებს ეშინიათ. ძალიან ძელი გზაა გასავლელი რომ შენს თავში მიხვიდე ტაძართან. ტაძარი გარეთ არ არის შენშია. და აი ეს მარადიული ჭეშმარიტები კი ბატონო. ყველაფერი ისეთი ადვილია და ანტუან დე სენტ-ეგზიუპერიზე კარგად ეს წიგნი ვერავინ ვერ ახსნა. აი ციტადელში დამთავრებელ მის რომანში წერს მემოალ როცა შენ გაიხლარცები შენს აზრებში. მოკიდებ ხელს აგიყვან კორაგზე. კრისტე გორაგზე ავიდა რა და ზარათოს რა ჩამოვიდა რა ეს იგივე კატეგორიაში გადის და დაგიწებ საუბარს მარტივი ენით ისე რომ შენ იტყვი ეს ხომ ჩემი ფიქრია ეს ხომ ჩემი სასქმელია მე გეტყვი შენ შენსავე სასქმელს იმიტომ უნდა უთხრა ხომ ადამიანებს უნდა შევახსენოთ ეს ღირებულებები ყველას ახლა ყველა ამაზე იცინოდნენ ძალიან ბევრი დასინო და დასინო და პედაგოგი ტონიოს რომ 54 წელს 55-ში გამოვიდა ეს იგი 54-ში ტონიო დაიღუპა რომ აი რა დროს ჰუმანიზმია ინგრევა ქვეყანა ექსისტენციალისტი მოვიდა ევროპაში აქეთ პრაგმატიზმი ჰემინგუეია ის არის და ეს ველაპარაკება მარადიულ ღირებულებებზე არ არის ამის დრო ჩვენსგან მეც გავიცინებდი თქვა კამიუს ფონზე ხო და თქვა რომ აი ნიჩე და შოპენჰაუერია და აუცებ ისე მერე ხვდები რომ ის ნაწაგისთან მერე უნდა დაუბრუნდე ისე იმ არაძებნი ხერებულების სინგს აი ეს ერთი წიგნი რო თქვი პატარა პრინცის ერთი წიგნია და ტონიო ანუ ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი დაიმსახურა დიდი სიყვარული მე გეტყვი რეიტინგებში მსოფლიო რეიტინგებში ძალიან ხშირად მეორე წიგნია ბიბლიის შემდეგ პატარა პრინცი. საოცარია, მაგრამ აგნასია. მერწმუნე. და ისეთი თავისი ცხოვრებისგან ლეგენდა შექმნა. წავიდა სამზადო გაფრენაში და ახალ დაბრუნდა. სად არის ახლა? ეთობა საღაც პლანეტაზე ანტუან დე სენტ-ეგზიუპერი და პატარა პრინცი შედან პატარა სამზადოზე და უყურებენ 94 მზის ჩასვლას და უხარიათ. ოდი ჩვენს ადამიანი მე რა უფლება მაქვს მე მიმართო და დამოძრო ვიღაცა გორაკიდან მაგრამ სურვილი ოდი ჩვენს ასე ჩვენ თავში გავაღვიძოთ მიდნებული პატარა პრინცი და კიდევ ერთხელ მოვისმენთ აი იმ კისკის რომელიც ძალიან ძალიან ბევრ სასმელს მეტყვის აი ეს არის ჩემო დიდი მადლობა უამრავი შემილია მე მთელი არ გავითიშები აი ამ სიყვარულში ამ წიგნისა და წიგნებისა საერთოდ და ძალიან მადლობელი ვარ რომ მომეცი საშუალება მეთქვა სასმელი და ჩემს დიდ მადლობას უხდი მოთმინებისთვის ჩვენს მსმენელს ჩვენს მკითხველს დიდი მადლობა შეგახსენებთ მიმდინარეობს გადაცემა წიგნები საუბრობდა პროფესორი გიორგი ეკიზაშვილი მე არც ერთ მომენტში არ ჩაველი ამ საუბარში, ვინაიდან ეს იყო უბწინვალესი მონოლოგი, ყველაზე უკეთესი, რაც კი მეოდეს მე მომისმენია ყოველ შემთხვევაში ამ სტუდიაში. დასკვნის სახით მინდა გითხრათ, რომ პატარა უფლისწული, პატარა ნაწარმოებია, პატარა პრინცი, პატარა ნაწარმოებია, არ არის დიდი მოცულობით, მაგრამ ამავე დროს პატარა პრინცი დიდი ნაწარმოებია. და მათ შორის დიდია, მე ყოველთვის მიყვარს ეს წიგნი, როცა გამოცემული არის დიდი ფორმატით, როგორც უნდა იყოს საბავშვო წიგნები გამოცემული, მაგრამ ამავე დროს ვინაიდან დიდებს უყვართ ეს წიგნი და ხელში იღებენ ხოლმე, მე მომწონს, როცა მას ეს ფორმა აქვს, ასე ვთქვათ, ეს დიდი ფორმატი აქვს. და ასეც მოიქცა, მაგალითად, გამოცემულობა, რომელმაც გამოსცა გამოცემულობა აგორამ,
გამოსცა ცარცის კახალზე შესანიშნავი გამოცემა არის ბატონი გიორგის თარგმანი ეკიზაშვილის და მე ძალიან სერიოზულად დამაფიქრა ახალმა თარგმანმა. ამას წინათ ეს წიგნი მე შევიძინე და ფეისბუქში ყველა მიცის, რომ როდესაც რაღაცას შეიძინე და ფეისბუქიდან ხარ დაფიქსირებული, ასე თქვას, სხვები გაიგებენ, შენ რა გიყიდია. ეს სხვა შორის ცუკერბერგის გამოგონების ერთ-ერთი ნაწილი არის, ჰუმანისტური კარგი ნაწილია, რომ აი მას ის უყიდია, ლევანს უყიდია პატარა უფლისწული, სხვა შორის ვიყიდეს, მაგრამ საყვედური უნდა უთხრა გამომცემლობას, რომელმაც საბაკომ ჯიზე დაკიდესა, სურათები არ არის, ნახატები არ არის წიგში, არა და მობაი ფორმატი, რომელიც მე შევიძინე, იძლევა საშუალებას, რომ იქ იყოს ნახატები ერთად შეიძლება. ფერი არ იყოს, მაგრამ ნახატი უნდა იყოს. მაგრამ მე არ დავიბენი, მე აღმოაჩინე ეს უკვე სხვაგან, ეს იმავე ნაწარმოებს სხვა გამოცემაშიც ვიპოვე, ასე ვთქვათ, ამჟამად უკვე უფასოდ და მოახერხე მისი გარდაქმნა მობაი ფორმატში, ახლა ამ ტექნიკაზე ბევრს არ ვილაპარაკებ. და ბოლოს წავიკითხე, ახლა ხელთკი წიგნი მიჭირას, რომელიც ბატონმა გიორგი მაჩუკა, მაგრამ სულ აი გუშინ უკვე ვკითხულობდი ბოლო წაკითხვას, ასე ვთქვათ, ჩემს Kindle-ში და უნდა გითხრათ, რომ დიდი სიხარულია, დიდი ბედნიერება, რომ თანამედროვე ტექნიკა, თანამედროვე ტექნიკური საშუალება, ელექტრონული წიგნი შეივსო იმ ღირსეული სიტყვებით, იმ ღირსეული წინადადებებით, იმ ღირსეული ემოციებით და შტრიხებით, რომლისაც საერთოდ არსებობს წიგნი, ნებისმიერი წიგნი, ქახალდი იქნება, აი ხელთან მაქვს ახლა წიგნი ცარცის ქახალზე დაბეჭდილი, მაგრამ ჩემს კინდლშიც შესანიშნავად იკითხება, იმიტომ რომ ეს დიდი წიგნია, დიდი ძეგლია. და რას მოგვითხროს? ისევ იმას, რასაც უნდა მოგვითხროს, რასაც 2000 წელია გვიმტკიცებს ქრისტე, მაგრამ ჩვენ არაფრით არ გვინდა დავიჯეროთ, რომ უნდა გიყვარდეს. უნდა გიყვარდეს, უნდა მტერი, უნდა გიყვარდეს. მოყვასი უნდა გიყვარდეს როგორც საკუთარი თავი და მტერი უნდა გიყვარდეს როგორც საკუთარი თავი. და ვინაიდან ჩვენ არ ვართ მზად ამისთვის, იმისთვის მაინც ვართ როგორც ჩანს მზად, რომ დავინახოთ ისინი, ვინც ეს გააკეთა. დავინახოთ სენტ-ეგზიუპერი, დავინახოთ მისი პატარა პრინცი, რომელმაც იქადაგა სიყვარული. და ეს სიყვარული ისე კი არ იქადაგა უბრალოდ, აი ქადაგებლები რო ქადაგებენ, რომ ღმერთი სიყვარული არს და გიყვარდეთ ერთმანეთს, გიყვარდეს ტერიშენი, ასე არა. მან იქადაგა სხვანაირად. მან იქადაგა ბავშვის ენაზე. ეს ენა მან სპეციალურად არჩია. მე კლასიკური ფილოლოგიის სპეციალისტი ვარ და უნდა გითხრათ, ეს სოკრატული წიგნი, ამიტომ ზუსტად ისე, როგორც სოკრატე წავიდა და ეძება თავისი უფრო ჭკვიანი ადამიანები, ვერ იპოვა პოლიტიკოსებში, ვერ იპოვა პოეტებში, ვერ იპოვა სხვაგანაც, სხვაგან, ზუსტად ასე პატარა პრინცმა მოიარა მთელი სამყარო, იყო პლანეტებზე, ნახა მეფე, ნახა პოლიტიკოსი, ნახა პატივმოყვარე ადამიანი, ნახა ლოთები, ნახა ყველაფერი ნახა. და ვერსად ვერაფერი ვერ იპოვა და ბოლოს თავის ღირს ადგილად დედამიწა მიიჩნია, მაგრამ დედამიწისთვის ეს პატარა არსებაც კი ძიმე აღმოჩნდა. გადაცემა წიგნების შემდეგი გადაცემა მიეძღვნება ჰერმან ჰესეს რომანს ტრამალის მგელი, ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ რომანს მეოცე საუკუნისა და ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ მწერალს ამავე საუკუნისა. ეს იყო გადაცემა წიგნები რადიო ცხელი შოკოლადის ეთერში. თქვენ უსმენდით ამ გადაცემას, რომელიც გადის ეთერში ყოველ ხუთშაბათ საღამოს 6 საათზე, განმეორებით იმავე ღამით სამის ნახევარზე, შემდეგ პარასკევს 13 საათზე პირველზე და კვირას 12 საათზე. შეგახსენებთ, რომ ყველა გადაცემის ჩანაწერის მოსმენა თქვენ შეგიძლიათ ფეისბუქის გვერდზე, რომლის მისამართია რადიო ცხელი შოკოლადი 98.5 FM გადაცემა წიგნები, გამოგვეხმაურეთ, მოგწერეთ შენიშვნები და რჩევები. გადაცემაზე მუშაობდნენ ავტორი და წამყვანი ლევან ბერძენიშვილი, ჟურნალისტი და პროდიუსერი სალომე აფხაზიშვილი, ხმის რეჟისორი ნიკა ჭავჭავაძე.